ეს დავითია, მას ხორბალი მოყავს. დავითმა პირველ ნაკვეთზე ხორბალი სერტიფიცირებული თესლით მოიყვანა. მეორეზე კი არასერტიფიცირებული თესლი დათესა. პირველ ნაკვეთზე უფრო ხარისხიანი და ორჯერ მეტი მოსავალი მოვიდა, თანაც გაცილებით ნაკლები სათესლე მასალის გამოყენებით. ახლა დავითმა იცის, რომ ბევრად ნაკლები დანახარჯით ხარისხიან და უხ მოსავალს მიიღებს, თუ მხოლოდ სერტიფიცირებულ სათესლე მასალას გამოიყენებს. ფაო ხელს უწყობს საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს სათესლე მასალების სერტიფიცირების სისტემის დანერგვაში.